დაბაჩაკში გავრცელებული ბული ინფექციისაგან უკვე 1000-მდე რქოსანი პირუტყვი დაიხოცა მოსახლეობა. აცხადებს, რომ მათგან ვეტერინარები ბოლო 3 წლის მანძილზე არცერთხელ არ ყოფილან შესაბამისად საქონელს ინფექციურ დაავადებებზე აცრა არ ჩატარებია. ადგილობრივების თქმით, აღნიშნული დაავადების დროს პირუტყვს კიდურებზე წყლულები უჩნდება და რამდენიმე დღეში იღუპება. რამდენიმე ოჯახმა დაავადებული ცხოველი თავად დაკლა, ხორცი კი მეზობელ სოფლებში გაყიდა. აჭარის აგროსერვის ცენტრში აცხადებენ, რომ ჩაქვში ფიქსირებულ დაავადებას ემკარის ინფექცია ჰქვია, რომლის გავრცელების თავიდან აცილება დროული ვაქცინაციითაა შესაძლებელი. ვაქცინის 30 დოზის ღირებულება 10 ლარის ფარგლებში მერყეობს და სახელმწიფო პროგრამის მიერ მისი დაფინანსება არ ხდება. შეგახსენებთ, რომ ამჟამად ხელისუფლება ციმბირის წყლულისა და თურქული ინფექციის საწინააღმდეგო აცრებს უფასოდ ატარებს, თუმცა დაბაჩაკში აღნიშნული პროგრამის განხორციელება ჯერ არ დაწყებულა. ვაქცინაციას ვეტერინარები დაბაში რამდენიმე დღეში განახორციელებენ. 4 მოსახლესთან დაღუპილი 4-თან მოკდენ წრიფეხები ასე 2 წლამდე წინახევრამდე იყვნენ და დიდები არა. ენიყარაა ასეთიოს ერთ ფეხზე ემართება. ზოგს კისერზე ემართება, ზოგს წინაფეხზე ემართება. შეიძლება ახლა რაც რომელიც გაფუჭებული არ არის, იგი იქნან. იმაზე ადო ასკრაზუსი რომ ადო მიხარშება, მან შეიძლება ადამიანი არ დაწამლოს. ემკარი არის ეს სეზონური დაავადება, რომელიც ემართება მოზარდ პირუტყვს. ემკარისგან დაცვის ერთადერთი საშუალება არის პროფილაქტიკური აცრება. ადამიანზე გადასვლის საშიშროება არ არსებობს, მაგრამ რეკომენდებული არ არის დაავადებული ხორცის მიღება.